მადგილებით შემოგვიერთდნენ ირინა ყურუას ხედავ ირინა ამ აქციებთან დაკავშირებით რა შეგ ძალიან ემოციურია წეღან ვისმენით 50-ზე მეტი სახელი და გვარი წავიკითხე და გუშინ ნახეთ უმძიმესი კადრები არ ვიცი ამ ჯოჯოხეთს უყურებთ პრაქტიკულად ყოველ დღე რა იქნება შენი სათქმელი დღეს აქედან ბევრი განცხადება გაკეთდა და კი ფაქტია ნამდვილად რომ მედია დღეს არის პრინციპში სასიკვდილოდ განწირული ქართული რუსული ოცნები და გეთანხმებით იმაში რომ დღეს მედია არის განწირული როლი მედია არის მიზანმიმართული სამიზნე იმ ძალადობის რომლის სიმბოლური შემაჯამებელი გამოხატულება იყო გუშინდელი კადრები რაც ჩვენ ნახეთ გიორგის მიმართ გაუგონარი სადისტური სისასტიკე და მართლაც პირველი ვისაც თავში მოგვივიდა ის იყო ჩვენი გმირი გიორგი ანწუხელიძე და არ ვიცი ვის თავში მოიხარშა და ვინ არის ასეთი სადისტური ბრძანების გამოცემი და რა თქმა უნდა შემსრულებელიც ხალხო ეს ჩვენ ვართ ქართველები, ერთმანეთის დები და ძმები, ერთი ქვეყნის წარმომადგენლები. ჩვენ ვიცავთ ჩვენს ქვეყანას და ჩვენ ვიბრძვით ჩვენი ქვეყნისთვის. გთხოვთ, ნუ დავიბრმავებთ თვალს, ნუ გავხდებით საკუთარი ხალხის მტერი. დღეს მედია აკეთებს თავის საქმეს ისეთი პროფესიონალიზმით, როგორც არასდროს. არ გამოგივათ პარტიული მიკუთვნება მათი, პარტიული ნიშნით მათი დაყოფა. გთხოვთ, იყავით სიმართლის მხარეს, გავუფრთხილდეთ ჩვენს მომავალს და გვახსოვდეს, რომ ჩვენ ანგარიშვალდებული ჩვენი შვილების წინაშე ვართ პირველ რიგში და არ უნდა შეგურცხვეს ჩვენი წარსულის. მედის წარმომადგენლებს რომ უსაფრთხო გარემოში მუშაობის საშუალება არ გვაქვს ყველა დარწმუნდა ამ ყველაფერში რა იქნება თქვენი გზავნილი დღეს ბათუმიდან ხო მართლა უყურებთ წარმოუდგენელ სისასტიკეს და პრინციპში გაცემულ ბრძანებას როგორ დახოცონ ჩვენი კოლეგები ძალიან მნიშვნელოვანია ამ დროს ერთიანობა სოლიდარობა და მე მინდა ყველას ხო მედის წარმომადგენლებს რომ ჩვენზე ძალიან ბევრია დამოკიდებული მედი წარმომადგენლების კეთილს ინდისიერებაზე და რაც ჩვენ გუშინ ნახეთ პირველი რაც ალბათ განცდა დარჩა ყველას მედიის წარმომადგენელს არის ის რომ დაუცველები ვართ და ძალიან საფრთხის შემცველია ამ ქვეყანაში ჩვენი პროფესიული მოვალეობის შესრულება მადლობა ძალიან საინტერესო ბანერით არის მოქალაქე მოსული მედია მტერი არ არის კი მტერი რუსეთია როგორია თქვენი პოზიცია იმაზე და ზოგადად რას იტყვით იმაზე, რასაც უყურებ ყველაფერი? როგორც ხედავთ, ჩვენი ქართული მედია, დემოკრატიული მედია საპირდაპირ საბრძოლო პირობებში ასრულებს თავის მოვალეობას, რომ ადამიანებს და ქვეყანას მიაწოდოს სრული ინფორმაცია და სრული სურათი, რაც ხდება დღეს ჩვენი ქვეყნის საქართველოს ქუჩებში. ადამიანებს პირდაპირი გაგებით უწევთ პოლიციის ცემის დაშინების შანტაჟის ქვეშ გამოსვლა რუსთაველის ქუჩაზე თუ ქალაქის სხვა ქუჩებში. მოკლედ ასეთი რამ ჩვენი ქვეყნის აი ამ 33 წლიან ისტორიაში პირველად ხდება. როგორც ჩანს, ნერვებმა უნტკუნა რუს ოლიგარქს. სადღაც გამოკეტილია და არც გამოდის ტელევიზიით და არც მიმართავს ხალხს რომ ეს მისი გაკეთებული ეს ხომ მისი ხელმძღვანელობით ხდება ყველაფერი ღმერთმა დალოცოს საქართველოს ჩვენ გადავრჩებით და გავიმარჯვებთ ამ ომში მადლობა ნატა მე მინდა კადრები გაჩვენოთ თქვენ ეხლა რა ხდება ამ წუთებში ევროპის მოედანზე ძალიან ბევრი ადამიანი აქ შეკრებილი როგორც გითხარით ჟურნალისტები სამოქალაქო აქტივისტები უფლებადამცველები სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები ყველა ბუნებრივი ერთხმად გმობს ძალადობას და მინდა აუცილებლად გითხრათ რომ ერთადერთი პრესამსახურის წარმომადგენელი ჩვენ ველოდებოდით რომ აქ იქნებოდეთ
არიან ის ადამიანები, რომლებსაც მედიაში მუშაობის დიდი გამოცდილება აქვს და ახლა პიარებში არიან, თუმცა უშედეგოდ ერთადერთი სამინისტრო, რომლის წარმომადგენელი ამ წუთებში აქციაზე იმყოფება, არის ჯანდაცვის სამინისტრო ლიზი თედორაძე. აღმოჩნდა ის პიარი, რომელიც დღეს მედიის დასაცავად გამოვიდა ქუჩაში. მსგავსი აქციები ამ წუთებში იმართება ზუგდიდში, ქუთაისში, გორში, ყველგან მთელ საქართველოში მედიის დასაცავად გამოვიდნენ ჟურნალისტები, ადამიანები და ყველა ამბობს იმას, რომ ეს არის მიზანმიმართული ხელისუფლების მიერ გაცემული დავალება, რომ მოკლან ჟურნალისტები, ესროლონ ჟურნალისტებს იმისთვის, რომ არისმოდეს უბრალოდ თავისუფალი სიტყვა ამ ქვეყანაში. და ნახონ ეს კადრები. ჯერ გურამის კადრები არ მომდიოდა სახიდან, ეხა ვერ გამომდივარ ამ კადრებიდან. უბრალოდ ჩართონ. ახლა არის პირდაპირი ეთერები, ცოტა ხანში აღარც პირდაპირი ეთერები იქნება. აღარც თავისუფალი მედია არ იქნება და მათ როცა მიაკითხავენ, მათ შვილებს მიაკითხავენ, მათ პოლიტიკურისთვის კი არა, უბრალოდ იმიტომ რომ ვიღაცა მეზობელს არ მოეწონათ და რაღაცა დაწერა მათთან დაკავშირებით. აღარავინ იქნება, ვინც მივა და ესე გააშუქებს და გამოვა და გააპროტესტებს ამას. მიმართავ ოცნების ხელისუფლებას, თავი დაანებოს ჟურნალისტებს და თავდასხმას, მე მიმართავ შინაგან საქმეთა სამინისტროს, დაუყოვნებლივ გამოძიებული იყოს, ვინ არიან ის პირები, რომლებიც მედიის წარმომადგენლებს, ფოტოგრაფებს, ოპერატორებს და ჟურნალისტებს ასე სასტიკად სემენ და არაადამიანურად ეპყრობიან. ის რაც საქართველოში ხდება, ეს არის კატეგორიულად მიუღებელი. ასევე მიმართავ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს და ვეტყვი მათ, რომ საქართველოში პროფესია ჟურნალისტ საფრთხე მოქმედ. აი ნატა, ეს არის ამ წუთებში ვითარება ბათუმში, სადაც დღეს აქციაც არის, საპროტესტო აქცია დაგეგმილი. მე კიდევ ერთხელ ვთხოვ ოპერატორს, გაჩვენო თქვენ მიმდებარე ტერიტორია კადრში, აქ როგორც გითხარით არიან შეკრებილი სხვადასხვა მედია საშუალების წარმომადგენლები, ფოტოგრაფები, ჟურნალისტები, ოპერატორები. საუბარია აჭარაში მოქმედ მედია საშუალებებზე, აქ არიან სამოქალაქო აქტივისტები, უფლებადამცველები, სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები და რიგითი მოქალაქეები, რომლებიც აპროტესტებენ იმ საშინელ ძალადობას, იმ ბრძანებას, ჟურნალისტების მკვლელობის მიერთვის გაცემულ ბრძანებას, რომელიც ახსრულებს წუხელს ამწუხაროდ ყველამ პირდაპირ ეთერში ნახეთ.